ფესტივალებით განებიურებულია საქართველოს და ძალიან საინტერესო პროგრამა შემოგთავაზა წელს ფესტივალმა თბილისის რიტმი. თბილისის რიტმს საზეიმოდ დახურავს ხვალ ნიაზდეესამიძე და 33-ა და ძალიან საინტერესო პროგრამა გელოდება. თქვა უნდა აღნიშნოთ, რომ 12 ივნისს ჯაზის ამომავალმა ვარსკვლავმა, ფრანგმა გიტარისტმა და კომპოზიტორმა ტომი ბარამ გახსნა ეს არაჩვეულებრივი ფესტივალი, რაც შეეხება 33-ას მუსიკალურ კომპოზიციებს, დინამიკურობას მატებს, შესრულების განსაკუთრებული მანერა, რომელიც ჟანრობრივად რეგის და ფოლკ როკს აერთიანებს და კომპოზიციების წარდგენა 33-ას მაყურებელს უკვე შეუძლია და მას თავისი ძალიან დიდი გულშემატკივართან ჯგუფი ყავს და მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო პროექტი იქნება ხვალ საღამოს 8 საათზე, რომელიც ჩეკინ ჯორჯიას მხარდაჭერით დაიხურება. აი საღამო გამოვა რა, ეხ ჩვენც ყოველი კონცერტისთვის ვებზადებით კონკრეტულად იმ კონცერტისთვის რა და ასევე ამ შემთხვევაში რავი, ნახოთ რა, რაღაცებს სიახლეებს ვცდილობთ რომ იყოს, იმიტომ რომ შეხვედრაა ახალი და იქნება ისიც, რაც აქამდე გვიკეთებიან. ახალ ალბომზე ვმუშაობთ. ჯერ არ არის მზად. იწყებს ახლა, იბადება. ანუ, ნუ უკვე დაწყებულია პროცესი. კომერციული ჭრის დრო ახლა ჩვენს ეთერში, ანუ რეკლამის და რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ რომ დავგრუნდებით, ვისაუბრებთ გამოცდებზე და გამოცდების დროს სტრესზე, რომელიც შეიძლება დაეუფლოს ახალგაზრდას, რომელიც გადის გამოცდაზე. რამას აყვარელიძე იქნება ჩვენი სტუმარი. დაგვაუბრეთ.